გუშინ იყო ძალიან მაგარი დღე. იმიტომ რომ ესე სოფლიო კულტურის მექაში, სიქსტეს კაპელაში ქართული პოლიფონია ისმოდა, ქართულ საგალობელი გუნდი იყო ჩასული და აი 2 საათის განმავლობაში რა ფილმის ყურებას ვაპირებდი და ვერ მოუწყდი ისეთ რაც ჟურვანტელის და ეროვნული სიამაყის განცდა იყო მთელი ეს სანახაობა და ისე საოცრად ასრულებდნენ ანსამბლის წევრები და თანო ყველაზე მეტად სიამაყე რამ წამოიღო რომ ანუ ამ უდიდესი კულტურის სივრცეში შენი კულტურა რამდენად თანასწორუფლებიანი იყო რომ იქ ჟღერდა ბაგან აღმოფთოვანა ყველაზე მეტად და ძალიან დიდი მადლობა ამ სპირალში კულტურის სამინისტროს და თეატრ უკენს იმიტომ რომ მათი ესეთი ჩართულობით და ორგანიზების გარეშე ძალიან რთულად გამოსასვლელი იქნა უნდა მსგავსი ესეთ მაგიური სანახაობა და არ ვიცი თქვენც მაგაზე გელაპარაკებოდით და მსგავსი შეგზნებები ქონდათ ხო აშკარად კი კი ჩერთვის ეს იყო ესეთი მოდი ეგრე ვთქვა პოლიტიკაზე უფრო მნიშვნელოვანი აქტი იყო ეს ის იყო ერთ-ერთი ფუძემდებლური აქტი სიქსტეს კაპელა სადაც ადგილი სადაც არის წმინდა და წმინდა ადგილი რომის ანუ ევროპული კულტურის და ცივილიზაციის აყვანი მან ირჩევენ რომ იცოდეთ იმას რა ქვია მან მიმნიოს კეჭისყრა რომის პაპის კარდინალები მაცხედან და რომის პაპ ნუ წმინდა რა როგორც ასე ვთქვა რა ეს არის წმინდა ადგილი თუ შეიძლება კათოლიკურ სამყაროს კონდეს წმინდა ადგილი ერთ-ერთი თავი ეს არის ვატიკანის გული ეს სიქსტეს კაპელა და ჩვენი ჩოხოსნების იქ დანახვამ და ჩვენი ქართული გალობის იქ მოსმენამ განუმეორებელი ემოციები აღზრა ტირილამდე ვიყავით შემლები წავმივიდა იმიტომ რომ ეს იყო ჩვენი აი თვით დაკვირდება ევროპაში ეს არის ძალიან ნათელი ნიშანი თან იმ ევროპაში რომელიც მე მიყვარს რომელზეც ვარ გაზრდილი და რომელზეც ნოსტალგია ხო ანუ ეგ იყო ცალსახა ილუსტრაცია იმისა რამდენად თანასწორუფლებიანი წევრი და ნაწილი ვართ ევროპული კულტურის და ევროპული ცივილიზაციის იმიტომ რომ ნუ უკან ფონზე იყო მიქელანჯელო და წინ იყო ქართული პოლიფონია და ერთმანეთს ისე ერწყმოდა და ისეთი აქტივური იყო რომ აუ როგორ შეიძლება რაიმე სხვა დაშვება გაკეთდეს გარდა იმისა რომ ჩვენ ვართ ყველაზე ბუნებრივი ევროპული კულტურის წარმომადგენელი ქვეყანა ხო მოისმინეთ რა და მერე თუ ნახეთ საღებია მერე თუ ნახეთ დღევანდელი ლიბერალების გამოხმაურებები აუ ეგ ძაა მაგარი არა ბიჭო შეპყრობილები არიან ანუ მართლა შეპყრობილები არიან იმიტომ რომ არ აქვს რა ვაფშე მნიშვნელობა რას გააკეთებ რამდენად ქვეყნისთვის ღირებულია რამდენად ზეპარტიული რამდენად ზე ესე იგი არის რაღაცები რომელიც აღემატება პოლიტიკას და რომელიც არის უნივერსალური გესმის ანუ უნივერსალია ეს არც კონკრეტული პარტიის კუთვნილება არც ექსკლუზიურად რომელიმე პოლიტიკური გუნდის არ აქვს რა მათთვის მნიშვნელობა მე ვნახე მაგალითად ის რო არის რატი ამაღლობელი მისი დაწერილი რო ნაცისტებსაც კარგი ნუ კულტურა ქონდათ მე ლექსი დაწერა და რო გავამარტივოთ და მაგაზე დაწერა მე გუგაზე დაუშე არა აყვარა მაგ პათოში რაც ლექსი იყო გარჩ სადაც მაგ კრიტიკას ატარებდა რა და არ ვეი კარგად რას გამოხატავდა იცი რომ ანუ ორი თანამედროვე ეს სახელოვნებო სივრცის ლიბერალები რა ვინც ეს საბაზე ჩამოკიდებულები და მანამდე ძველ კინოცენტრზე ვინც იყვნენ რა როგორ გააქვთ ქართული კულტურა რა ან მეაქვს ისე რომ თუ ფილმი არის აღწერა საზიზღარი ქვეყანაა ხო ანუ არის ცხოვრება, მარტო ცუდი რაღაც ხდება, მარტო ჭირო არამია და თუ რაღაცა ბუღაძის გამოსვლა რო მახსოვს იქ ბერლინში იყო თუ სად იყო რაღაც ციგნის ფესტივალი რო იყო რა. ანუ იქაც ერთი 15 წუთიან სიტყვაში ერთ 5 წუთი გვანძღავდა როგორც ქვეყანას რა. ხო ანუ ტიპებს ეგევასებათ რო კულტურის გატანა მათთვის არის ის რო შენ ქვეყანას გავანძღავ რა. როცა შენი ქვეყანა რაღაც საამაყო წარდგება, როცა ანუ სოფლიოს დაანახებს რომ აი ჩვენ ვართ ევროპის აკვანი. ეგ წეხავს